გამარჯობა, ამ ვიდეოში ახლა აგიხსნი საქმის სპეციფიკას. ეს არის ჩვენი მაღაზია ოფისი, საიდანაც იგზავნება შეკვეთები. ეს არის ჩვენი შოურუმი, სადაც წარმოდგენილია ყველა პროდუქტი აბსოლუტურად, რომლის ბრუნვასაც ვქმნით ჩვენ მენეჯერები. დაწყებული ჰიგიენიდან, დამთავრებული კვებით. ეს არის ის პროდუქტი, რასაც აწარმოებს ეს კომპანია 21 წელი, საკმაოდ სტაბილური, საინტერესო პროდუქტით. აქ არის ჩვენი გაცემის პუნქტი, ჩვენი საწყობი. ახლა შევალ შიგნით. ჩვენ მენეჯერებს გვაკისრია ამ პროდუქციის ბრუნვის შექმნა. შეგვიძლია ვიმუშაოთ გუნდთან ერთად. კომპანიაში ყოფნა, კომპანიის მენეჯერობა არ მოიცავს არანაირ რისკებს. არ გიწევს რაღაცა თანხის ინვესტირება, ხვალიდანვე შეგიძლია, დღეიდანვე შეგიძლია უფრო სწორად დარეგისტრირდე და გახდე სრულიად უფასოდ, დაიწყო ამ პროდუქციის რეკომენდაცია. მე აგიხსნი, რომელი პროდუქტი როგორ უნდა, უფრო სწორედ აგიხსნი მის სწორ პოზიციონირებას. ყველაფერს ვაკეთებ ძირითადად სოციალური ქსელით. დეკორატიული კოსმეტიკა, ასევე გამაჯანსაღებელი კოსმეტიკა, ჰიგიენა, ტკბილის პასტები, ბიოაქტიური დანამატები, ომეგა-3, ეს არის ყველაზე ცნობილი ბიოაქტიური დანამატები, თუ არ იცი ეს რას ნიშნავს. ასევე კვების პროგრამები, გახდომის პროგრამები, ვისაც ფორმაში მოსვლა უნდა, მოკლედ უამრავი საინტერესო პროდუქტი, რის ბრუნვასაც ვქმნით ჩვენ მენეჯერები. როგორც წეღან ვთქვი, საქმეში მოსვლა, აქ მენეჯერობა არანაირ რისკებს არ მოიცავს, ხდები გუნდის წევრი სრულიად უფასოდ და შეგიძლია პირველივე დღიდან დაიწყო უკვე თანხის გამომუშავება. მე გასწავლი თუ როგორ აჩვენო ყველას ყველაფერი, მოკლედ დაგეხმარები ნოლიდან როგორ გახვიდე შედეგზე. დღევანდელ დღეს ამ პროდუქციას საქართველოში ყავს უამრავი მომხმარებელი, უამრავ ადამიანს სჭირდება ეს პროდუქტი, რაზეც მოგვმართავენ. ჩვენ ვართ ადამიანები, ვინც უწევთ სწორ კონსულტაციას ამ პროდუქციას და ვქმნით ბრუნვას. ამიტომ თუ დაინტერესდები ესეთი პროდუქტით იხელმძღვანელო, არის გაყიდვების სფერო, გაყიდვები ჩვეულებრივი კომუნიკაციაა, თუ მოგეწონება პროდუქტი, რა თქმა უნდა, შეგიძლია ამაზე ისაუბრო ხმამაღლა. დანარჩენს უკვე დეტალებს გავივლით, დაგამატებ ჩატში, ნახავ როგორც დამწყებ მენეჯერს, ასევე კვალიფიციურ მენეჯერს, გეტყვი რომ ჩემს გუნდში 1000-ზე მეტი ადამიანი არის როგორც დამწყები, ასევე კვალიფიციური მენეჯერი, რომლებიც გამოიმუშავებენ 500-დან 20,000 ლარამდე. ამიტომ გისურვებ წარმატებას, ველოდები შენგან პასუხს და შემდეგ უკვე გადავალთ უშუალოდ საქმეზე.